გამარჯობეთ პოდკასტ არეაში ისევ მოგესალმებით. და ლევანი. ჩვენ პატარა სივრცეზე, პატარა ცოტა რამ მოგიყვეთ გვინდა. რაღაცა ვთქვათ, ხო? გაიგოს ხალხმა. ხო, მოკლედ სიახლე გვაქვს. აი ეს სივრცე, მინი სივრცე. მინი სივრცე, ხო, ორ პერსონაზე პოდკასტ ლაუნჯი. პოდკასტ ლაუნჯი. ორ პერსონაზე და ღირს რა ღირს? რამდენს ფიქრობ? არ მითხრათ, ხო? გამოვიცნობ. აბა გამოვიცნობ. 200 ლარი. ნუ რას უკაცრავად? ვერ გამოიცანით. კაი, მაშინ გინდა მინიშნება მოგცე. აბა თუ შეიძლება. ერთი, ანუ თუ შეიძლება ერთი ციფრი რომ მითხრათ და იქნებ დანარჩენს რამენაირად. ერთი ციფრი ერთია. როგორ? ერთი ციფრი ერთია. ერთი 1000 ლარი კაცო. ვერ გამოიცანით. არა, აბა. ვაკელით, ერთი ნოლიც მოვაკლოთ. 100 ლარი კაცო? რა სიძახე? შეგვიძლია ფასთა სპეციალურ დღეებში 99 ლარათაც შეგვიძლია რომ დავთმოთ. რა სიძახით? ეს უნიკალური შესაძლებლობა მხოლოდ კონკრეტულ არ არსებობს ეგეთი რამ. აი ეს ამბავი რა, ეს ამბავი, აი რა 100 ლარი. ეს ამბავი 100 ლარი, მაგრამ ეხლა ხალხი რო ჩვენ ვერ გვხედავდეს და მხოლოდ ხმა ისმოდეს, ანუ აუდიო ამბავი რო იყოს, მხოლოდ 50 ლარი. რა სიძახით? აი, რადგან 50 ნახევარი არის, იქ შეგვიძლია 0.5%-იანი ფასწაკლება გავაკეთოთ და 50 ლარი რა იყო, ვერ გავიგე, აი რა ეს არის, ვერ გავიგე, ანუ მაგას ჯობდა რომ მობრძანდით ისე უფასოდ დაჯექით გადაგიღებთ რა. არა, ეხლა არა, ესეც ესეთი რა პონტია? ეს არის იმისთვის, რომ დამწყებმა და არა მარტო დამწყებმა პოდკასტერებმა, იუთუბერებმა თავიანთი თავები მოვიდნენ, მოსინჯონ, დაჯდნენ, შეხედონ, იმუშაონ საკუთარ თავზე, დაიხვეწონ, ან დახვეწილები მოვიდნენ უკვე. აჰა. და თუ სურვილი ექნებათ, შემდეგ განავითარონ დიდ სივრცეში თავიანთი არხი და ასე შემდეგ. ბიჭო, ანუ იდეაში აღარ ვიცი, არ ვიცი რა მოკლედ რა, მაგრამ მაინც ვიცოდი მეც ეს ფასი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი მოფიქრებულია. უბრალოდ ნახე 50 მოიფიქრა ლევანმა 50 და 100 გამოვიდა ჯერ ხო, საერთო ჯამში, ანუ იდეაში, მაგრამ არც ერთმა არ გავიტეხეთ თავის საკუთარი თავებისთვის და ორივეს წვლილი რაღაცნაირად ისე გავანაწილეთ, რომ 50 ლარიანი საბამ თქვა, რომ მოდი მარტო აუდიო იყოს და 100 ლარი შევთანხმდით, რომ იყოს ვიდეო ერთი კამერით. ერთი კამერით, სხვათა შორის 8K არის რეზოლუცია ამ ექშენ კამერით ხდება აქ ჩაწერა, ერთი ექშენ კამერით. იმიტომ რომ ბიუჯეტური სივრცეა მეგობრებო და ძალიან გთხოვთ სხვა რაღაცები არ მოგთხოვთ. და თუ მოგთხოვთ, მაშინ გვაქვს VIP ცალკე სივრცე, დიდი დარბაზი, პოდკასტ არეას პირველი დარბაზი, სადაც საკმაოდ დიდი რესურსია ყველაფრის და სხვათა შორის რესურსთან შედარებით ისიც საკმაოდ ბიუჯეტურია, თუმცა იმ სივრცეში მაინც ტარიფის გამოთვლა, უთხრათ ხალხს რო ხშირად იწერებიან რა ღირს, რა ჯდება და ასე შემდეგ, ხდება თქვენი სურვილის მიხედვით, ანუ თქვენ რა გჭირდებათ, ტექნიკური მხარდაჭერა როგორ გჭირდებათ და სხვადასხვა დეტალები, ამის მიხედვით დაითვლება ფასი დიდ სივრცეში, ხოლო პატარა სივრცის ფასი კი იცით და შესაბამისად იქაც რა პირობებიც გვაქვს, იმასთან შედარებით იქაც ბიუჯეტური ტარიფია საბოლოო ჯამში, ესე გამოდის ხოლმე, თუ რამე გრანდიოზულს არ ითხოვენ. კი ბატონო. დეტალებისთვის უმჯობესია გვესტუმროთ და არ ინანებთ. აუცილებლად და ჩვენთან სტუდიაში გავივლით ინტერიერის დეტალებს, გავივლით ტექნიკურ დეტალებს, როგორც კამერა დეპარტამენტის დეტალებს, ასევე ედიტინგის ნაწილს, ასევე და ნუ რა ვიცი, რა დეტალს რა, განათებას და ფონს და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორია მეგობრებო და ხშირად გვირეკავთ ხოლმე და ხანგრძლივობაზე ჩაწერების, რა თქმა უნდა. ყოველდღიურად გინდათ, კვირაში ერთხელ გინდათ, თვეში ერთხელ გინდათ, 1 საათით გინდათ, 10 საათით გინდათ, აი ამის მიხედვით დგება ითვლება ეგ ყველაფერი რა, კი ბატონო. და აი ხშირად სულ რეკავენ და აი რა დამიჯდება თქვენთან პოდკასტის ჩაწერა. ანუ ეს სივრცე კაი გავიგეთ რომ ანუ აქ სივრცეში ეს მოცემულობა არის და ეს ვერ შეიცვლება, შესაბამისად აქ შეგვიძლია გითხრათ კონკრეტული აქ სხვა ვერაფერი ვერ იქნება. აბა რა და ჩვენ შეგვიძლია გითხრათ რომ ეს ღირს აქ ხმა, მარტო ხმის ჩაწერა მეგობრებო. მარტო ხმის ჩაწერა ჯდება აქ 50 ლარი ერთი საათი და თუ გნებავთ ვიდეო პოდკასტის ჩაწერა ერთი კამერით ჯდება 100 ლარი. მე მგონი გვეკუთვნის ხო ამ ტარიფებისთვის. და ნამდვილად გვეკუთვნის შემოსავა ეს ტარიფები, იმიტომ შევქმენით, რომ ყველასთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი პოდკასტ არეა, აი ახლა ბოდიში და მეგობრებო 50 ლარიც რაღაცაა ბოლოს და ბოლოს, ანუ მე რა მაინტერესებს, იცი, აი მარკეტში რო ჩადიხარ ადამიანი, აი ხო 50 ლარად რას იყიდი? სამი ცალი ჩიფსი მოგივა. შეიძლება ორი ბოთლი ლუდი მოგივიდეს. მოკლედ რა, მეგობრებო, ეს სივრცე არის ბიუჯეტური, აქ რასაც ხედავთ, კომპოზიციაც, ვიზუალიც, ყველაფერი ერთია, მობრძანდით, ჩაწერეთ. გენაცვალოთ ჩვენი თავი, ჩვენ კიდევ თქვენ გვერდზე ტექნიკური მხარდაჭერა, სრული გვერდში დგომა, როგორც სულიერი, ასევე ფიზიკური და ბევრი წარმატებები. თქვენც, ჩვენც და ერთად ყველას.